სერიალი ბრასიკი, ჩემი უსაყვარლესი ბრიტანული კრიმინალური კომედიის სერიალი, რომელიც ჩემ მუდმივ ტოპეულში შედის. ვინი ძმაო, ვიბრიდები? ჩემი გაკეთებული საჭმლით მოვიწამლე. ისეთი ყლეობა გავაკეთე, რომ ჩემმა შეყვარებულმა ჩემ თვალს წინ ჩაიჯვა. თან გაუწყვეტლივ ჯვამს, ძმაო. ცხოვრებაში არ მაქვს ამდენი მოჯმული ნანახი. თვითონ სიტყვა ბრასიკი ჟარგონული სიტყვაა და ქართულად ალბათ ის ნიშნავს ღარიბს ან ღატაკს. სამწუხაროდ ეს სერიალი მე ქართულად ვერ მოვიძებნე, მაგრამ როგორც ყოველთვის ჩემ ვიდეოს აკვირდება ძალიან ბევრი კინოსაიტები. თუ ჩვენ გამოვიჩენთ ინტერესი, ეხლა ამ ვიდეოს ექნება ბევრი გამოხმაურება, კომენტარები, აუცილებლად ვთარგმნი ამ სერიალს თქვენთვის. სერიალის გადაღება დაიწყეს 2019 წელს, მისი დამკვეთი შოურანერი არის Sky One-ი. მთავარ როლში თამაშობს ჯოზეფ გილიგანი, ჩემი უსაყვარლესი მსახიობი ერთ-ერთი, რომელიც ასევე პროდიუსერიც არის, მან ძალიან ბევრი აჩუქა მთავარ გმირს თავისი პირადიდან, ასე რომ ვთქვათ. სიუჟეტი მოკლედ რომ მოგითხროთ, მოგვიყურება პროვინციელ ბრიტანელ მეგობრებზე, რომლებიც თავიანთი ყოველდღიური კრიმინალით, ასე რომ ვთქვათ, რომ ფული იშოვონ, ძალიან ბევრ აბსურდულ სიტუაციებში ვარდებიან, ხანდახან მართლა გეუბნებით, რომ აი ცრემლები მომდიოდა ისე ვიცინოდი, ასე რომ გირჩევთ მე ამ სერიალს საყურებლად. მე კი გემშვიდობებით, დიდი მადლობა, იმედია ჩვენ ამით დავაინტერესებთ ქართულ კინოსაიტებს, ან ვისაც დაგეხმარეთ, ვისაც შეგიძლიათ ინგლისურად უყუროთ ან რუსულად უყუროთ, მართლა მაგარი სერიალი გირჩიეთ. მომავალ შეხვედრამდე.